დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ალბერ კამიუზე, რომელიც არის მოგეხსენებათ მეოცე საუკუნის საფრანგეთის უდიდესი მწერალი, ფრანგი ხალხის აზრით საუკეთესო რომანის უცხოს ავტორი. ეს უიშვიათეს შემთხვევაში ინტელექტუალური ნაწარმოები ნაციამ თავის თავარ ნაწარმოებად გამოაცხადა. კაცი ლეგენდა, რომელსაც თავის დრო, რომელიც იყო მწერალი, ფილოსოფოსი, პუბლიცისტი, ძალიან დაახლოებული ფრანგული ეგზისტენციალისტთან, მისი ერთ-ერთი საუკეთესო წარმოადგენელი, ეგრეთ წოდებული ცარიელიცის სკოლიდან, იმიტომ რომ მოიხსენებათ ეგზისტენციალისტში არის რელიგიური ნაწილიც და მას ყავს თავისი პატრონი. ეს ალბერ კამიუ პირიქით მეორე ჰუმანისტური, ანუ ათეისტური ნაწილიდან არის. მან მიიღო მოულოდნელად დასახელება დასავლეთის სინდისი, ასე მოიხსენებდნენ ხოლმე ნობელის პრემიის ლაურეატი 1957 წელს. კამიუს ბიოგრაფიაში ბევრი რამ არის ძალიან უცნაური და ერთ-ერთი ყველაზე უცნაური გახლავთ, რომ ფრანგული ეგზისტენციალიზმისა და განსაკუთრებით ფრანგული აბსურდის ძირითადმა წარმოადგენელმა სიცოცხლე ზუსტად ასე აბსურდულად დაამთავრა. იგი თავის მეგობარს გალიმარს, რომელიც სხვა ჩვენს გამოცემელ გალიმარის ძმისშვილი იყო, ჩაუჯდა მანქანაში. გალიმარი, მისი ოჯახის წევრები, ძოლი და შვილი და მწერალი კამიუ ერთად მოემგზავრებოდნენ პარიზში, როდესაც მოულოდნელად მანქანა აცდა გზას, შეეჯახახეს. კამიუ ადგილზე გარდაიცვალა, გალიმარი მიიღო ძალიან მძიმე დაზიანება და რამდენიმე დღის შემდეგ საავადმყოფოში გარდაიცვალა, მისი ცოლშვილი გადარჩა. კამიუს ჯიბეში უპოვეს მატარებლის გამოუყენებელი ბილეთი. ანუ იგი როგორ ჩანს აპირებდა მატარებლით მგზავრობას, როდესაც რაღაცა მაიძულა, ალბათ შემთხვევით მას შეხვედრა, ჩამჯდარიყო ამ თავისი მეგობრის მანქანაში. 2011 წელს ძალიან ცნობილი სკანდალი მოხდა. კამიუს სახელთან რამდენიმე სკანდალია დაკავშირებული მისი სიკვდილის შემდეგ. ორზე მე მოგახსენებთ ახლა, იმიტომ რომ ძალიან ახლოსაა იმ ნაწარმოებთან, რომლის განხილვა დღეს ვაპირებთ და დღეს ვაპირებთ განვიხილოთ მისი ერთ-ერთი უკანასკნელი მხატვრული ნაწარმოები, რომელსაც ჰქვია დაცემა, რომელსაც როგორც წესი ეს სამი პატარა რომანის კონტექსტში განიხილა, რომელსაც ხანდახან მოთხრობებსაც უწოდებენ, არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, რას დავარქმევთ. გასაგებია, ჩემთვის უფრო მოსახერხებელია სამივეს უწოდოთ რომანი. ეს არის უცხო, რომელიც იწყებს კამიუს, ეს არის შავი ჭირი და ეს არის დაცემა, სამი დიდი მხატვრული შედევრი. ამავე დროს ეს არის ავტორი, ეს მოგეხსენებათ, მოთხრობების წყინვალე ციკლისა, უამრავი მოთხრობა აქვს, მათ შორის არის სრულიად გენიალურები, როგორც სიჩუმე, როგორც იონა, ანუ მხატვარი მუშაობისას, მოღალატე ცოლი და სხვა და სხვა. და ამავე დროს ეს არის მოგეხსენებათ ევროპის ინტელექტუალური პროზის მთავარი წარმომადგენელი, თავისი ნაწარმოებებით ამბოხებული კაცი, სიზიფოსი და შემდეგ. ეს ვებერტელა სახელი არის მსოფლიო ლიტერატურაში, ეს ევროპის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სახელია ყველა დროში და ძალიან ბევრი მიიჩნევს, რომ იგი მთავარი სახელია საერთოდ მეოცე საუკუნეში, არა მარტო მწერლობაში, არამედ ევროპულ აზროვნებაში. და აი, მასთან დაკავშირებულია ორი სკანდალი. პირველი გახლავთ ის, რომ 2011 წელს იტალიურ გაზეთ კორიერე დელა სერაში გაჩნდა ცნობა იმის შესახებ, რომ კამიუ საბჭოთა კაგების მიერ მოწყობილი ავტოავარიის შედეგად გარდაიცვალა, რომელსაც მაშინვე მოყვა, რა თქმა უნდა, რუსულთის მხრიდან პროტესტი და სხვა. მაინდამაინც დამაჯერებელი ვერსია შეიძლება არ არის, მაგრამ უბრალოდ არ შემეძლო არ მეტყვა, რომ ასეთი ვერსია არსებობს. ხოლო მეორე დაკავშირებული არის პრეზიდენტ სარკოზისთან, რომელმაც მოინდომა, რომ კამიუს სახელის უკვდავყოფა მომხდარიყო იმით, რომ კამიუ გადაესვენებინათ პანთეონში პარიზში. იგი მოგეხსენებათ თავისი გარდაცვალების ადგილიდან ახლოს არის დაკრძალული ძალიან უბრალო სასაფლაოზე და მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტის სურვილი იყო საფრანგეთია და ასე თქვათ, პრეზიდენტის სურვილი არაფერს არ ნიშნავს, სანამ არ იქნება ახლობლების თანხმობა. და აი, განსხვავებით სხვა ამბებისგან, სხვა ახლობლებისგან, კამიუს ასე თქვათ არავითარ შემთხვევაში არ დაეთანხმა კამიუს ოჯახი ამ წინადადებას და ითქვა, რომ
Sarkozy's სურს მიიწეროს რაღაცა ინტელექტუალის სახელი კამიუს ნეშთან დაკავშირებით, რომ კამიუ თვითონ ეწინააღმდეგებოდა ისეთ იდეებს, როგორც არის თქვა მისი დაკრძალვა პანთეონში, ეს ეწინააღმდეგება მის წარმოდგენას ადამიანზე და ვისაც კამიუ წაუკითხავს, იმას ეცოდნება, რომ ამხანაგი Sarkozy ამ შემთხვევაში იქცეოდა როგორც პოლიტიკანი საკმაოდ შეუგნებლად მართალია, მაგრამ კაცი, რომელსაც წარმოდგენა არ აქვს, ვინარი კამიუ აპირებდა თავის სახელი რაღაცნაირად მიება ამ დიდი სახელისთვის და კამიუს გადასვენებით მოესპო ის პრობლემები, რომელიც კამიუმ დააყენა. კამიუმ დააყენა ძალიან ბევრი სერიოზული პრობლემა, რომელიც პრობლემა არის თანამედროვე სამყაროსთვისაც და მისი კანონიზაციით და მისი პანთეონში დაკრძალვით დაახლოებით ის მოხდებოდა, როგორც რაც მოხდა ილია ჭავჭავაძის წმინდანად შერაცხვით. თუმცა კი, რა თქმა უნდა, ამან არ უნდა შეგვიშალოს ხელი, რომ ვიცოდეთ ყველა ღირსება და ნაკლი ჩვენი ამ ყველაზე დიდი წინაპრისა. ასევე საფრანგეთში არ შეხვდნენ დიდი მოწონებით თითქოს და ძალიან კეთილშობილ იდეას პანთეონში დაესვენებინათ ალბერ კამიუ, ან ბოლოსდელობა პარიში მაინც გადაესვენებინათ. იქ არ აღიქმება ეს ამბავი ისე, რომ კამიუ მიტოვებულია სადმე საფლავში. საქმე ის გახლავთ, რომ კამიუსთვის მოგეხსენებათ არავითარი მნიშვნელობა არ ქონდა სად იქნებოდა დაკრძალული, იმიტომ რომ მან თქვა, როცა ცარიელია და ამიტომ ადამიანი ვალდებულია იყოს მორალური, სწორედ იმიტომ რომ მას არ ყავს პატრონი დოსტოევსკისგან განსხვავებით, რომელიც ამბობდა, რომ თუ ღმერთი არ არის, მაშინ ყველაფერი დასაშვებია. კამიუმ თქვა, რა ხან ღმერთი არ არის, არაფერიც დასაშვები არ არის, ადამიანი თვითონ უნდა იყოს მორალური და თვითონ უნდა ესმოდეს რა და როგორ არის. მართალია ეს მორალი მან ძალიან სხვანაირად წარმოადგენს, ისე არა როგორც ასე თქვათ ფრანსუა მორიაკი, რომელზეც ერთხელ ოთარ ჭილაძემ ხუმრობით თქვა, რომ ყველაზე დიდი მეზღვაური არის ფრანგულ ლიტერატურაში, რახან მორიაკი ერქვა. ფრანსუა მორიაკი იყო მაგალითად მორალისტი, ასე თქვათ კათოლიციზმის მხრიდან, და მისი პატარა მაიმუნი არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი შედევრი საერთოდ მორალისტურ ლიტერატურაში. მაგრამ კამიუ სხვანაირი იყო და მისი მორალი ზუსტად ისეთი არისო, როგორიც ისე 100%-იანი არისო, როგორიც არის თქვათ მორიაკის შემთხვევაში. მორიაკის შემთხვევაში გეუბნებიან, რომ ბავშვს არ უნდა დასცინო და ინკლუზია უნდა იცოდე და ადამიანის გონების შილი შესაძლებლობის გამო არ უნდა დაიჩაგროს და ამავდროულად დაშენ, რომ ადამიანი ცოტა უფრო მეტია ვიდრე IQ ან შენი წარმოდგენა მასზე. სრულიად ნათი 100%-იანი აზრები უწევ კამიუსი ძალიან საეჭვო მოსაზრებების საზოგადოებისთვის, მაგრამ აი ფრანგული საზოგადოება გაერკვა, როცა მათ კითხეს, რომელია ყველაზე უკეთესი წიგნი, მათ ყველაზე უკეთეს ავტორად ალბერ კამიუ დაასახელეს და უცხო დაასახელეს ფრანგული ლიტერატურის საუკეთესო წიგნად და ფლიო ლიტერატურის საუკეთესო წიგნად. ეს ძალიან იშვიათი მოვლენა გახლავთ. უცხოს წარმატების შემდეგ კამიუს ჰქონდა ძალიან სერიოზული შემოტევა, ასე ვთქვათ, სახელის და დიდების შემოტევა, რომელიც მან იოლად დაძლია ძალიან თავის შესანიშნავ რომანში შავი ჭირი, რომელიც არის ჩემი აზრით მეოცე საუკუნის მთავარი, ერთ-ერთი მთავარი წიგნი. მაგრამ იქ იგი არ გაჩერდა და დაწერა ეს თავისი ყველაზე ლამაზი, ყველაზე უფრო ამაღლებული და ყველაზე უფრო რთული მხატვრული ძეგლი, რომელსაც ქვია დაცემა. დაცემა არ არის უბრალო ნაწარმოები და იმის მიუხედავად, რომ ახლა უბრალო არც ერთი არ იყო კამიუსი და უცხოც ძალიან რთული ნაწარმოები, იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ უნდა გავიგოთ, რას ერჩიან ადამიანს, რომელიც შეიძლება ყველაზე უფრო სიმპათიური არ იყოს, და მათ შორის კითხველიც ხვდებოდეს, რომ ეს არ არის ყველაზე სიმპათიური ადამიანი, მაგრამ მის მიმართ ავტორის თანაგრძნობა არის გარანტია, რომ ადამიანი არის ადამიანი იმისგან დამოუკიდებლად, შენ მოგწონს თუ არ მოგწონს მისი აზრები. შენ უნდა პატივისცე ადამიანს და შენ არ უნდა მოსთხოვო მას იყოს ისეთი, როგორ შენ მიგაჩნია სწორად. მათ შორის სიყვარულის სფეროში ჩვენ ვთქვით, რომ ადამიანი ვალდებულია იყოს მოყვარული, დედა უნდა გიყვარდეს, მამა უნდა გიყვარდეს, სამშობლო უნდა გიყვარდეს, ეს კარგი სურვილებია, მაგრამ ადამიანი ვალდებული არ არის. ჩვენ ეს უნდა გვესმოდეს. ჩვენ უნდა გვესმოდეს და ყოველ შემთხვევაში კამიუ ამას გვასწავლის, რომ უნდა გვესმოდეს, რომ უცხო მერსო იჩაგრება იმის გამო, რომ პრინციპში ისეთი არ აღმოჩნდა, როგორც მისგან მოელოდნენ.
ხოლო მაგრამ როცა ერთხელ ამერიკელმა სტუდენტებმა ამაზე ძალიან ჩამჭრელი კითხვები დაუსვეს, კამიომ მოულოდნენ რა ისე უპასუხა, რომ ყველა დააბნია, მან თქვა, რომ ქრისტეზეც არის ზუსტად ის მოსაზრება, რომ ჩვენ არ გვავდა აბსოლუტურად. და ნამდვილად ჩვენ ძალიან გვიჭირს გაუგოთ ქრისტეს ყველაფერში და გავდეთ მას. ისევე გვიჭირს, იმიტომ რომ მან ფაქტობრივად თქვა, რომ ერთო ქრისტეა. ფაქტობრივად მან თქვა, რომ განსხვავებულებს ჩვენ ჯვარს ვაცმავთ ხოლმე. და ეს აზრი განსაკუთრებით განავითარა შემდეგ ცხოვრებაში და ასეთ ამას არ ქონია ისეთი საშინელი დადასტურება, როგორიც არის რომანი დაცემა. რომან დაცემას ყავს თავისი ასე ვთქვათ პერსონაჟი, გარი პირდაპირში დაწერილი, შედგება 6 სხვადასხვა დღის აღწერისგან. ჩვენს წინაშეა კაცი, რომელსაც აქვს ბიოგრაფია. ჩვენს წინაშეა ის ორი ქალაქი, რომელიც ბევრ ქართველს უნახავს და არა მგონია ამ თვალსაზრისით შეესწავლოს, მაგრამ დაახლოებით მაინც იცის რა არის ამ ქალაქებში მნიშვნელოვანი. ესა პარიზისა და ამსტერდამის ამბავი. მე კარგად მახსოვს, რომ კლასიკურ ლიტერატურაში არსებობს წიგნი, რომელსაც ორი ქალაქის ამბავი ჰქვია. ქალაქები არის ლონდონი და პარიზი, წიგნის ავტორი არის დიკენსი და აი ორი ქალაქის ისტორია აქაც, ანუ ერთი ადამიანის ისტორია ორ ქალაქში. ჟან-ბატისტ კლამანსი არის პირი, ამის გმირი, ეს ნამდვილი გვარი არ არის, როგორც მერე გაირკვევა, მაგრამ ეს კაცი გვიყვება, კაცი რომელიც ახლა მწუთას ატარებს ამ სახელს და გვარ, ჟან-ბატისტ კლამანსი გვიყვება თავის ამბებს, აღწერებს და ამისთვის აქვს შერჩეული შესანიშნავი ადგილი კაფე სოფლიოს ყველაზე უფრო უცნაურ ქალაქში, რომელსაც ქვია ამსტერდამი. ამსტერდამი ეს არის ასე ვთქვათ კონცენტრირებული არხების ქალაქი. თუ ვინმეს არ მიუქცევი ამისთვის ყურადღება, თუ გონიათ რომ არხი ისე უბრალოდ გაჭრილი არ შეცდეთ, მეგობრებო, ეს წრეებია, კონცენტრირებულია და სწორედ ამის გამო ამსტერდამს უწოდა ჯოჯოხეთი. კამიომ და წრეებს მისცა თავის სახელი ზუსტად ისე როგორ ჯოჯოხეთის გარსებს და აი ჯოჯოხეთის მეცხრე გარსში იმყოფება კაფე, რომელსაც ხშირად სტუმრობს ხოლმე ჩვენი გმირი. კაფეს ქვია მექსიკო სიტი და ეს ინტერნეტ ამახასიათებელი ამსტერდამული სახელია, იმიტომ რომ უამრავი გვინახავს ეს მექსიკო სიტი და საერთოდ ბრაზილიური სახელი კოპაკაბანას კაფე და კოფი შოპი, რომელსაც ქვია ძალიან საინტერესო სახელი ამაზონი, გასაგებია რატო და როგორ და რანაირად. ესა ის უბანი, რომელსაც გავლის დროს მახსოვს, ცხელ ქართველი ღვთაფრები ცხოვრობდნენ ახლო-მახლო უბანში და უბანში ვერ დადიოდნენ თვალებზე ხელისაფარების გარეშე, იმიტომ საერთოდ გაიხედავ ყველგან ხორცი, შიშველი ხორცი და გარყვნილება შემოიჭრება ხოლმე ფანჯრის მინებიდან. სადაც იყიდება ეს ხორცი, ცოცხალი ადამიანები გამოფენილი არის და აშკარად წარმოადგენენ თავის თავს როგორც საქონელს, როგორც ხორცს, რომელიც აი იყიდება და ეს შეგიძლია იყიდო, ის შეგიძლია იყიდო, შეხვალ ჩამოეფარება ფარდა. Ну, шехвал ამ შემთხვევაში უბრალოდ გრამატიკული ფორმა არის, რომელიც საქართველოსში ხმარობენ, თქვენ არ შეხვიდეთ ცურვას, მეუბნებო, ან იმოქმედეთ ცურვილის მიხედვით. ერთი სიტყვით, ამ ჯოჯოხეთში არის ჟან-ბატისტ კლამანსი, ესა ყოფილი ადვოკატი, ყოფილი პარიზელი, ყველაფერი ყოფილი არის, ამავე დროს არის მოქმედი მოსამართლე. აღიარებითი მოსამართლე, ძალიან საინტერესო პროფესია შეარჩია მან. ის იმდენად მაგარი არის საკუთარ აღიარებებში, იმდენად მაგარ ამეებს ამბობს თავის თავზე, წარმოუდგენენ ამეებს, რომელსაც ადამიანები ან ვერ ხედავენ საკუთარ თავში, ან არ ამბობენ მაინც, ის იმდენად გულწრფელად აღიარებს, რომ მოსაუბრეს ძალიან იოლად იზიდავს და ახსარება სათქმევინეს. ძალიან ცნობილი ხერხი გახლავთ, თუ გინდა გულწრფელობა უნდა აჩვენო, ეს არის ხერხი, რომელთაც მუშაობს სოფლიო აგენტურის 99%, რასაც ადამიანი თავის თავზე ისეთ რამეს გიყვება, რომ შენ იზოლებული ხარ, რომ რაღაცით მაინც ხარ აუბამი ამ გულწრფელობაში, ან ეგრევე უნდა გაექცე, ან შენც უნდა თქვა, რომ ეგ არ მეც კი დამემართა ეგეთი რამ და სწორედ ის აინტერესებს იმას. მეორე მხარე, რამდენად მართლა გულწრფელია ძალიან უცნობია, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ეს ნამდვილად ასეა. პატიოსანი კაცია იმ თვალსაზრისით, რომ გულწრფელად აღიარებს თავის ამბებს. ესაა ცნობიერების ნაკადი
Dostoyevskis gavlena, Camus, ეს არის ცალკე მრავალი დისერტაციის თემა. Camus როდესაც ახალგაზრდა იყო და გამოსემდა კედლის გაზეთს, ხელს აწერდა როგორც დოსტოევსკი, აი ესე. ან ძმები კარამაზოვები და სხვა, ნუ გავლენა დიდი იყო ძალიან დოსტოევსკის. დოსტოევსკის სახს ასეთი ტიპის ჩანაწერები, ეს არ ამარტო მკვდარი სახლის ჩანაწერების პატრონია, არამედ ასეთი ჩანაწერების ავტორიც გახლავთ, რომელიც აშკარად არის წინამორბედი იმისა, რასაც შემდგომში დაერქვა ცნობიერების ნაკადი. მას პირდაპირ აკრა წერილი თავისი ბრწყინვალე ნაწარმოები კროტკა, ცნობიერების ნაკადის ტექნიკით, რომელიც მერე აიტაცა მთელმა მსოფლიო ლიტერატურამ და ახლა ზოგიერთს გონია, რომ ეს ახალი, უფრო ახალი არის, ვიდრე არის სინამდვილეში. Camus ძალიან სერიოზულად დოსტოევსკური არის ამ შემთხვევაშიც და ამ აღიარებებში სულ ჩანს ხოლმე აი დიმიტრი კარამაზოვის, ან ივანე კარამაზოვის, ან ალიოშა კარამაზოვის აღიარებითი ჩვენებები. კლამანსიც აი ასე ყვება ხოლმე თავის ამბებს. აქ არის ორი განსაკუთრებული ისტორია, ერთი არის გადამწყვეტი. ეს ამბავი მოხდა პარიზში. პარიზში ორი შემთხვევა არის, რომელიც ხიდებს უკავშირდება. ერთი მოხდა ხელოვნების ხიდზე, თუ ვინმე მარიცის რომელია, საცალფეხო ხიდე, მანქანები არ დადის, აი ბუქლომებით რომ გადაიჭედა და ამას წინათ ფრანგულმა პარიზის მერიამ რომ მოხსნა, იმიტომ იმდენი ბუქლომი იყო, რომ ხიდს შეექმნა საფრთხე, მაგრამ ვენაცველე ტურისტებს გადაინაცვლეს და სადაც ხიდი დაინახეს, ყველგან შეაბეს ახლა ბოქლომები, მათ შორის სენ-ლუს ხიდებს და ხელოვნების ხიდის გარდა სხვაგანაც მიედმოედნენ ამ თვალსაზრისით. რაც მე მგონია, რომ საინტერესო მოვლენა არის, მაგრამ ძალიან ცოტა გულუბრყვილო უნდა იყო პარიზში ჩახმიდნენ მაგისთვის, რომ ბოქლომი შეაბა ხიდს. თუმცა, რა თქმა უნდა, მე არ ვედავები ტურისტებს ახლა. ესეც რაღაცა ხო და პარიზში ვარ და შევაბი ბოქლომი, ნუ მოსაყოლი ამბავი არის. და აი ხელოვნების ხიდზე მან მოულოდნელად გაიგონა ხიტ-ხიტი სიცილი. და ვერ იპოვა ვინ იცინის და მიხვდა, რომ ეს სიცილი იყო მასში. რომ ეს იყო რაღაცა რეფლექსია, რომელიც თავის თავს დასწინოდა და დაიწყო ამაზე ფიქრი და იმ დღიდან იგი შეიცვალა. ეს ერთი მოვლენა არის და მეორე მოვლენა არის უაღრესად ღრმა საიდუმლო, რომელსაც არავინ არასოდეს არ ყვება ხოლმე, ეგეთ რამე შეიძლება შეგემთხვეს, მაგრამ ეს არაა სალაპარაკო. ჩვენ ვიცით, რომ თუმცა მდინარეში ვიღაცა გადახტება, ვიცით შემთხვევები, რომ გადაეშვება აშკაცი, იხსნა, გადაარჩინა, ვერ გადაარჩინა, თვითონ დაიხჩო, მაგრამ ის გადაარჩინა, ორივე დაიხჩო, ვერცეთი ვერ ვიპოვეთ, ორივე ვიპოვეთ, გადაარჩინა და მერე ცოლად მოიყვანა, რა ვიცი, ახლა ისტორიები არის უამრავი. ბოლოს და ბოლოს, აგერ ჩვენი მეზობელი სამხრეთის ელჩი საქართველოში არის ცნობილი ადამიანი, ოლიმპიური ჩემპიონი ძალოსნობაში, რომელმაც ერთხელ ერევანში გაზდანჩიო წყალი არ არისო და იმდენი წყალი ყოფილა, რომ მთელი ავტობუსი გადავარდა და ამ ერთმა კაცმა მთელი ავტობუსი გადაარჩინა. მაგალითად, გმირია, ცნობილი რა ამ თვალსაზრისით. ეგეთი ისტორიები ვიცით, მაგრამ ისტორია, რომელსაც ყვება ჟან-ბატისტ კლამანსი საკუთარ თავზე, არ არის ასეთი გმირული. საშინელი ისტორია. ერთხელ იგი გადადიოდა ამჟამად სამეფო ხიდზე, დაინახა გოგონა, რომელიც იდგა ამ ხიდთან. აშკარა იყო მისი სურვილი, ახლა დაწყებული ბალზაკიდან ვიცით ჩვენ, რომ რომელი ხიდებიდან როგორ ხდებოდნენ. მახსოვს ერთ რომანში ერთი გმირი არ გადახტა, იმიტომ რომ მერე ვინც იპოვიდა ამ ცხედარს, მას ეკუთვნოდა ფული, ანაზღაურება და აი ამის ეს ვერ აიტანა, რომ ვიღაცა მის ხეულზე ენა კიდე ფულს გააკეთებდა. ეს შაგრენის ტყავიდან გახლავთ ბალზაკის. და აი აქაც ესე იგი იგრძნო, რომ რაღაცა ისეთი უნდა მოხდეს, არ მიაქცია ყურადა, გაიარა და გაიგონა მდინარეში ადამიანის გადახტომის ხმა და ეგრევე გაიგონა კივილი. ადამიანი ძალიან უცნაური არსება, თავს იკლავს, მაგრამ იმწუთას ხვდება, რომ არ უნდა ქნას. იმწუთას, აი ეგ ზღვარი არის წამი. როგორც კი ანა კარენინა მოხდა მატარებლის ქვეშ, იმ წამს მიხვდა, რომ არაა სწორი ეს საქციელი. იმ წუთას მიხვდა, ზუსტად ასე იმ წუთას გაისმა კივილი, ანუ მიშველეთ და გახევდა ჟან-ბატისტ კლამანსი, გახევდა სიცივემ გაყინა, ვერ შეძლო გადამხდარიყო და გადაერჩინა და გააგრძელა გზა. მაგრამ ეს ამბავი
როგორც არ უნდა შეინახო, არავისთვის არ უთქვამთ, არავისთვის არ მოუყოლთ, მაგრამ როგორც უნდა შეინახო ამბავი. ეს ამბავი, რა თქმა უნდა, ეს არ არის ისეთი ამბები, რომ გავიწყდება ხოლმე ადამიანს. ბევრი არის ისეთი ცოდვა, რომელიც ჩაგვიწნა, ეს უნებლიე ცოდვა არის, მაგრამ მოახდინა უმძიმესი გავლენა და აი მან მიატო თავისი თავი შეიძულა ამის გამო თავის თავთან გააჩინა კითხვები, როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი ასეთ შემთხვევაში და ხვდება, რომ ისე არა, როგორც თვითონ მოიქცა და ამის შემდეგ მას აქვს მუდმივი სწურვილი, რომ რაღაცნაირად ეს დანაშაული კი არ გამოისყიდო, სანამედ რომ დაისაჯოს ამ დანაშაულის გამო. ესეც უღრმესი ცოდნა ადამიანის, არ ამგონია, რომ დედამიწის ზურგზე ვინმე დაბადებულიყო მწერალთაგანი, რომელსაც კამიუზე უფრო უკეთ გაეგო სიცოცხლის საკითხი. საერთოდ მისი ნაწარმოებები ძირითადად ამ თემას უტრიალებს. იგი ამბობს, რომ თვითმკვლელობა არის ფილოსოფიის ერთადერთი საგანი. არაფერი სხვა ფილოსოფიის საგანი არ არის. სამყარო სავსეა მოვლენებით. ბოლოსდაბოლოს სამყარო ანსასრულია, ან უსასრულოა, მასში არის მილიარდობით პლანეტა, მათ შორის ალბათ უამრავი დედამიწის ნაგვარი. ალბათ ამ პლანეტებზე არის რაღაც სიცოცხლე და სხვა. მაგრამ ყველაფერ ამას არავითარი აზრი არ აქვს ადამიანის გარეშე. ჩვენ ამას ყველაფერს ადამიანის თვალით ვხედავთ. ამიტომ ადამიანი არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ფიგურა. როგორც თქვა სოკრატემ და როგორც გაიმეორა კამიუმ, ის ყველაფერს უყურებს სწორედ ადამიანის თვალით და პასუხისგებლობას უყურებს ასე. შენ თითქოს რა მოვალე ხარ, რომ ვიღაცა სენაში გადახდე და გადაეშვა და გადაარჩინო. თითქოს არ ახარ მოვალე, მაგრამ როგორც ჩანს, სინდისი ადამიანს ეუბნება, რომ უნდა გადამხდარიყო, უნდა გადარჩან, მოესინჯა მაინც, თუნდაც სურვარი ცოდე, მაინც უნდა მოსინჯო, როგორ ჩანს და აი ეს დანაშაული საკუთარ თავში აღმოჩენილი მას იმდენად ამძიმებს, რომ ეძებს აქედან გამოსავალს. და რა შეიძლება იყოს გამოსავალი? გამოსავალი შეიძლება იყოს, რომ ადამიანმა დაიმსახუროს სასჯელი. ჩვენ არ ვიცით ეს რა არის და ძალიან გვიჭირს ამის დაჯერება, მაგრამ კამიუმ თქვა, რომ ადამიანი, მაგალითად სიზიფოსი, უნდა განვიხილოთ როგორც ბედნიერი ადამიანი. სიზიფეს შრომა, სიზიფეს გარჯა, სიზიფოსის გარჯა არის ბედნიერება. ის დიდი ლოდი რო დაგორდება და რომ მიხვდები, რომ ამდენი ხანი ტყუილად ათრიე, ის არის არა უბედურებისა და თავბედის წყევლის, არამედ ბედნიერების წამი. სიზიფე უნდა განვიხილოთ როგორც ბედნიერი ადამიანი, გვასწავლის კამიუ. ამიტომ უცხოთ სიკვდილის წინ, როდესაც მიხვდა, რომ ყველა შემთხვევაში რაც უნდა ქნას მან, როგორც უნდა მოხდეს მას სიკვდილი, არაც ხდება, იგი იმწუთას გახდება ბედნიერი. ბედნიერება არის გარდაუვალობა სიკვდილისა და აი ამ თვალსაზრისით ეს ნაწარმოებიც არის გზა ბედნიერებისკენ, ეძებს გზას ბედნიერებისკენ. ანუ ჩვენი გმირი ჟან-ბატის კლამანსი ეძებს რამენაერად ისეთ რამეს, რომ იგი დაისაჯოს იმისთვის, რასაც არ აქვს სასჯელი. არ არის ასეთი მუხლი დახმარების არ გაწევა აუცილებლობის, არ არის ასეთი მუხლი. ვერან ვერ დაგიჭერს იმის გამო, რომ შენ გმირი არ ხარ. ვერან ვერ გაგამტყუნებს იურიდიულად იმის გამო, რომ შენ არ გადაეშვი სენაში და თვითმკვლელი არ გადაარჩინე. ის კი არა, ზოგიერთ საყვედურს გეტყვის, რომ თვითმკვლელს აქვს თავისი თავისუფლება და თავი უნდა მოიკლას, როცა მას უნდა და სხვა. კამიუ არ არის დარწმუნებული აი ამ ნაწილში. კამიუ სიცოცხლის კაცია. კამიუ არის ის კაცი, ვინაც აი ერდოღანმა რო გაიგონოს მაგალითად, რო იცოდეს. კამიუ არის კაცი, რომელმაც შექმნა ევროპა, სადაც არაა სიკვდილი დაჟა. ერდოღანს იმიტომ, რომ იგი აპირებს შემოიღოს სიკვდილი დაჟა, თან უკანა რიცხვით და სიკვდილი დასაჯოს ისინი, ვის დროს მისი დანაშაული შემთხვევაში სიკვდილი დაჟა არ იყო. ანუ მთლიანად თქვას ევროპაზე უარი, საბოლოო უარი, და ის მას აფრთხილებენ ახლა, რომ ამას ნუიზამ წინააღმდეგ შემთხვევაში თურქეთის და ევროპის დიალოგი შეწყდება. ჩვენთვის ეს ეგზისტენციალური მომენტია, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის მეზობლები, თუ ევროკავშირთან გადაკიდებული ქვეყნის მეზობლები, ნატოს წევრი ქვეყნის მეზობლები, თუ ნატოსთან გადამტერებული ქვეყნის მეზობლები, ამას ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ზუსტად ასე ადამიანის სიცოცხლისთვის მებრძოლი კამიუ
ქვეუბნება, რომ როდესაც მე ეს ვერ გავაკეთებ, კლემენსმა ეს ვერ გააკეთა, კლემენსმა ვერ დაიცვა ადამიანს, სიცოცხლე, იგი ეძებს თავგადასავალს, რომ დაისაჯოს, სვანაირად დაისაჯოს, მაგრამ უნდა დაისაჯოს. ამაზე მუხლი არ არის, მაგრამ ამაზე მორალი არის, მაგრამ არა აუცილებელი მორალი, ჩვენ ვიცით ეგრეთ წოდებული დანაშაულის გადაწევა. ყველა პატიმარი, რომელიც ციხეში აღმოჩნდება, გადარჩება იმ შემთხვევაში, თუ იგი დაიჯერებს, რომ ცხოვრებაში ისეთი რამ კი ჩაუდენია, რომ პატიმრობა ეკუთვნის. თუ ის წარმოიდგენს, რომ ცხოვრებაში ჭანჭველისთვის ფეხი არ დაუბიჯებია და უსამართლო ძის, ეს გამოიწვევს მის გადაგვარებას. ეს ცნობილი ამბავია. ამიტომ ციხეს ადამიანები უნდა შეხვდნენ იუმორით, სიყვარულით და მათ უნდა იცოდნენ, რომ საკმარისი დააშავეს იმისთვის, რომ ეს დაიმსახურეს. ხო, შეიძლება იმ მუხლით არა, რომელიც ახლა ბრალად ედებათ, მაგრამ ნამდვილად ვიცით, რომ ადამიანს ბევრი რამ აქვს, ისეთ ნებისმიერ მოეძებნება იმდენი ცოდვა, რომლის გამო ციხეში უნდა იჯდეს. კამიუ გვითხრა, რომ კაცი ეძებს ამ თავგადასავალს და იგი იპოვის ამ თავგადასავალს. ეს უამრავი ამბის შემდეგ მოულოდნელად გაირკვევა, რომ იმ ბარში, რომელშიც ხშირად დადის ხოლმე ამ მექსიკო სიტიში, არის ძალიან საინტერესო სურათი, რომელსაც ჰქვია მოუსყიდავი მოსამართლეები. მოუსყიდავი მოსამართლეები გახლავთ მან ეიკის უბწყინვალესი ნახატი, ერთ-ერთი დიდი შედევრი. ახლა ჰოლანდიურ მხატვრობაზე მე ბევრს არ ვილაპარაკებ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამას წინათ, როდესაც ამ მხატვრობასთან მქონდა ძალიან სერიოზული შეხება და ერთ დღეში ოთხი მუზეუმი მოვიარეთ, მე დავწმუნდი, რომ ძალიან დიდი მხატვრები ყავთ ჰოლანდიელებს ახალ დროში, მათ შორის არის ვან გოგი მხატვართა მხატვარი და ასე შემდეგ, მაგრამ ჩემის აზრით სწორედ ვან გოგის გამო თავფასებელი რჩება ის უზარმაზარი მხატვრობა, რომელიც მას წინ უძღვის და რომელიც ახლა ამ წუთას მე არ მეშინია მხატვრების რისხვა დაემსახურა, იმიტომ რომ გემოვნების საკითხი არის და სხვა, მე მეჩვენება, რომ გაცილებით უფრო მაღლა იდგნენ, ვიდრე თუნდაც ვან გოგი, გულისხმობ ვერმეერს, ვან ეიკს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ბევრი სახელი. მოკლედ, ამ ვან ეიკის ნახატი, რომელმაც მე აგერ აღმასწინათ ერთი თვის წინ ხელახლა აღმაფრთოვანა, თურმე კიდია იმ კაფეში, რომელსაც ქვია მექსიკო სიტი. ეს არის წმინდა ბავონის ეკლესიიდან მოპარული ნახატი. საერთოდ უნდა გითხრათ, რომ ჰოლანდიური მხატვრობა ძირითადად მუზეუმებში კი არ არის, ახლაც არის მუზეუმებში ბევრი, მაგრამ ძირითადად არის ეკლესიებში. და ეკლესიებში არის ყველაფერი ის, მე რომ კითხოთ მაგალითად ისეთი გენიალური ნახატი, როგორიც არის მაგალითად ანატომიის თეატრი, უნდა იყოს არა მაურიც ჰუისში, სადაც არის შესანიშნავ პატარა სასახლეში, რომელიც არის მსოფლიოს ერთ-ერთი უბწყინვალესი მუზეუმი და ერთ კვადრატულ მეტრზე გენიალობის თვალსაზრისით ჯიბეს ჩაიცვანს ყველა მუზეუმს ერთად აღებს. ძალიან პატარა, მაგრამ მარტო შედევრებია და ძალიან დიდი შედევრებია, მათ შორის არის ვერმეერის გოგონა საყურით, მარგალიტის საყურით, საოცრება, ნამდვილი სუპერ შედევრი. და აი აქ რომ ნახატებია, ზოგიერთზე მაქვს ხოლმე ფიქრი, რომ უნდა იყოს სხვაგან. მაგალითად ანატომიის თეატრი, შესანიშნავი ნახატი უნდა იყოს რომელიმე საავადმყოფოში, ჩემი აზრით, იმიტომ იქ ნაჩვენებია სხვა ექიმები რა გულდასმით და როგორ უყურებენ გაკვეთას, როგორ ასწავლის და როგორ ეუბნება, ესე იგი მთავარი ზუსტად პრეპარაცია, გაკვეთა, ონსულის არის მოცემული ამ რომანში, რომელსაც ქვია დაცემა. გაანალიზა რა თავისი სული, იგი მივიდა იქამდე, რომ ნახატი, რომელსაც ქვია მოუსყიდავი მოსამართლეები და რომელიც არის მოპარული, რომელიც მოპარულია წმინდა ბავონის ეკლესიიდან, უნდა აღმოჩნდეს მასთან. რატომ? იმიტომ რომ ეს არის ისეთი მოყვარული ხელოვნების, რომ ნახატი სახში ჭირდება, მას სულ მაოცებს ეს ხალხი, ჩუმად რო აქვთ ხოლმე მსოფლიო შედევრები და სულ მაოცებს, სულ ისმის ხოლმე, რომ არა ბატონო, არა გვაქვს ეს ნახატი ჩვენ, ახლა მთელმა მსოფლიო მიცი სად იმყოფება ნახატი, რომელსაც ქვია დორა მაარი კატი თურთ.
მეცვიცის ად არის, მაგრამ არ არის ინფორმაცია დადასტურებული ბოლომდე, რომ ნამდვილად აქ ინახება და სხვა, მაგრამ აქედან ჩვენ შორს არ ვართ იმ ადგილიდან, სადაც იგი უნდა ინახებოდეს. ასეთი კაცი არ არის კლამანსი, მას არ ჭირდება ვან ეიკის ეს ნახატი სახლში, იმიტომ რომ არის კოლექციონერი, რომელიც ჯგუას კარგავს ამაზე. არა, მას აქვს ძალიან საკრული გეგმა მიმართული საკუთარი თავის წინააღმდეგ. იგი ყველას უყვება ამ ნახატის შესახებ, იმიტომ რომ მან ეს ნახატი გამოისყიდა და აუხსნა მეპატრონს, რომ აქ მისი დაკიდება ძალიან საშიშია და ამიტომ წაიღო სახლში. და ყველას ეუბნება, რომ სახლში აქვს მსოფლიო შედევრი იმის მოლოდინით, რომ ერთი მაინც მოიძებნება ვინმე, რომელიც მას დააბეზღებს. და იგი აღმოჩნდება გარეული დანაშაულში, რომლისთვისაც დაიმსახურებს იმ საჯელს, რაც დიდი ხანია დაიმსახურა მაშინ, როდესაც გოგონა გადახდა სენაში და იგი მას არ დაეხმარა. ასეთი კომბინაცია, ასეთი აზრი, შეიძლება და დაბადებულიყო მარტო მორალისტი კაცის თავში. კამიუ მორალისტია, საერთოდ უნდა ვთქვათ პირდაპირ, მორალისტები ცუდად წერენ. შესანიშნავად თქვა ფრანგმა დიდმა პოეტმა და მწერალმა კაცმა, რომელიც საქართველოს საჩუქა ბევრი საჩუქრის მომტანმა ბაჩანა ბრეგვაძემ, და ერთ-ერთი ასეთი საჩუქარი იყო პოლ ვალერი მისი აზრებით. აი, პოლ ვალერიმ თქვა, რომ ადამიანი უფრო მეტი არის, ვიდრე ის, რაც მას წარმოუდგენია. ანუ მასში არის დიდი პოტენციალი. და ეს დიდი პოტენციალი, რომელიც არის ადამიანში, იმსახურებს საჯელს, მარტო იმისთვის კი არა, რისთვისაც უნდა დაისაჯოს, არამედ იმისთვისაც, რაზეც არ არის საჯელი, მაგრამ აშკარად სინდისის თვალსაჩინო. და აი, თქვა პოლ ვალერიმ, რომ ოპტიმისტებიო ცუდად წერენ. ხო, კამიუ ალბათ არ იყო ოპტიმისტი. თუმცა უნდა ვთქვათ, რომ კამიუზე ოპტიმისტური მზერა სამყაროსთვის არ შეული არავის, მან თქვა, რომ ცაში ჩვენ პატრონი არ გყავს, მაგრამ ჩვენ თვითონ ვართ დედამიწა. ამაზე მეტი ჰუმანიზმი და ოპტიმიზმი ძნელად წარმოსადგენია. და აი ეს ის შემთხვევა, როდესაც პოლ ვალერიმ არ გაამართლა ოპტიმისტი, კამიუ კარგად წერდა. და იმდენად ოპტიმისტი იყო, ისე კარგად მესმის მისი შვილების ორივესი, რომელთაც უარი უთხრეს სარკოზის მის გადასვენებაზე და ფაქტობრივად გაუკვტავებაზე და ფაქტობრივად კანონიზაციაზე, ძალიან კარგად მესმის, იმიტომ რომ კამიუ არ იმსახურებდა ამას. ნობელის პრემიაც არ უნდა დაეღო, მივიდა მარტო იმიტომ რომ ადამიანზე ელაპარაკა, მივიდა მარტო იმიტომ რომ აი ეს მერსოზე ორი სიტყვა ქონდა სათქმელი, იმიტომ რომ არავის არაფერი არ ესმოდა ამ სამყაროში. ძალიან მარტივად ცხოვრობდნენ და ძალიან აღაშფოთებდა მას რელიგიური აზროვნება, რომელიც ამბობდა, რომ ყველაფერი ღმერთის ნებით ხდება და სხვა. ღმერთის ნებით არ მომხდარა არაფერი. და აი კლამანსი, რომელიც არის კიდეც კამიუ, იმიტომ რომ უნდა ვიცოდეთ, რომ ახლა არ ვიცი მე კამიუმ ჩაიარა და ვიღაცა გადახდა თუ არა სენაში, რამდენად პირადი არის ეს გამბავი, მაგრამ ისეთი ღრმა ემოცია ახლავს, რომ შეუძლებელია ეს რაღაცნაირად არ იყოს დაკავშირებული მის პირად ცხოვრებასთან. შეუძლებელია ასეთი თვით გასამართლება, რომელიც მან მოაწყო. ესა მერსო კაცმა რომ თქვას, ჟან ბატის კლამანსი არის მერსო, რომელიც საკუთარ თავს ასამართლებს, ოღონდ არა იმ კუთხიდან, საიდანაც უსამართლოდ გაასამართლეს, არამედ იმ კუთხიდან, რომ ყველა ვიმსახურებს ჩვენ სიკვდილს. ჩვენ არცერთი არ კვდებით იმიტომ, რომ არ ვიმსახურებდით. ყველა ვიმსახურებთ ზუსტად სიკვდილს და დავიწყებას, მათ შორის კამიუც. მიუხედავად ამისა, მან ძეგლი დაუდგა ადამიანის სიცოცხლეს. ახლა რა თქმა უნდა, ჟან ბატის კლამანსი, რომელიც არის ჯოჯოხეთის მეცხრე წრეში, შეიძლება ვინმეს არ მოეწონოს, მაგრამ შეუძლებელია მისი მოსამართლე გახდე. იმიტომ რომ მან გახსნა ყველა კარტი, მან ყველაზე მძიმე საიდუმლო თავისი თქვა. რაღაც არ მახსენდება ვინმეს თავის თავზე ასეთი რამ მოეყოლოს. და ძალიან დარწმუნებული ვარ, რომ ბევრს აქვს სათქმელი, ბევრს აქვს ბევრი სურვილი, როგორც ქართული ლექსი ამბობს, მაგრამ გაგება სად არის. აი კამიუ თქვა ზუსტად იმ სურვილზე,
რომლის თქმა არ შეიძლება, იმიტომ არანაირი გაგება არ არის აქ. ვერაინ ვერ გაგიგებს, რომ ასე უნდა მოიქცეს, მაგრამ ის იყო მართლაც ევროპის სინდისი, ის იყო დასავლეთის სინდისი. მან ძალიან კარგად გაარკვია ურთიერთობა მათ შორის, მაგალითად ისეთ ბოროტებასთან, როგორიც იყო საბჭოთა კავშირი და სტალინი. ამიტომ არ მარე გასაკვირი, რომ შეპილოს ბრალდება მისი მკვლელობის ბრძანება, თუმცა თუ დაუჯერებთ ჯორებს, შეპილოვი რო აღარ იყო მინისტრი, სამი წლის მერე შესრულდა თითქოს ის, რაც მან გააკეთა. მაგრამ კამილოსთან დაკავშირებით უნდა გვახსოვდეს აბსურდის თეატრისა და აბსურდის ლიტერატურის შემქმნელი, აბსურდულად კი მოკვდა, მაგრამ მის სიცოცხლეს და მის სიკვდილს ჰქონდა უზარმაზარი აზრი, ისე როგორც ეს აზრი არის დამალული მის ნაწარმოებში. მე ყველას მინდა ურჩი, რომ რამდენიმე გვერდი მაინც დაძლიოს ამ ნაწარმოების, ამიტომ თავიდან ძიმეთ იწყება, ვთქვათ, პირდაპირ ძნელი წასაკითხი წიგნია, განსხვავებით უცხოსგან, რომელს თავიდანვე გვიპყრობს. ეს წიგნი შეფარვით იწყება, მაინც პირველი პირი არის, ძიმე არის, საერთოდ კამიუსთან დეპეშის სტილი ძალიან ამძიმებს ხოლმე ნაწარმოებს, მაგრამ გულწრფელობა, რომელიც ამ წიგნიდან გამომდინარეობს, გამაოგნებელი ხდება სადღაც შუაგულიდან. ანუ შუამდე თუ ვინმე არა დიდი წიგნი მოცილობით, კამიუს საერთოდ არ უყვარდა დიდ ტანია, ყველაზე დიდი არის მოცილობით, თქვათ, შავი ჭირი, ისიც ვერ ჩაითვლება ახლა თომას მანების და ტოლსტოების შემდეგ გრძელდა საფუძვლიან რომანად. მაგრამ არ წარმომიდგენ, ვერ წარმომიდგენია კამიუს მოყვარული და საერთო ლიტერატურის მოყვარული, რომელიც ამ ძეგლს გაატარებს, ასე ვთქვათ. ის ისევე უსინდისოდ მოიქცევა, როგორც თვითონ ამ ჩვენ მთავარი პერსონაჟი, რომელიც მდინარეში გადამხდარი გოგონას კივილის ხმა არ გაიგონა. ეს არის ყვირილი, ეს წიგნი გვეძახის ჩვენ, რომ წავიკითხოთ.